ეკონომიკის საერთაშორისო ოლიმპიადას წელს საქართველო პირველად შეუერთდა და ეკონომიკური განათლების ინსტიტუტის მოდელით და მათი მანდატის ქვეშ ტარდება, რომელსაც საქართველოს ბანკის გენერალური პარტნიორობით, საქართველოს ეკონომიკური წიგნიერების ინიციატივა, ექსკლუზიური უფლებით ახორციელებს, გუშინ კი ეკონომიკური წიგნიერების ინიციატივამ ოლიმპიადის გამარჯვებულები დააჯილდოვა. დანარჩენს აი ამ ყველაფრის შესახებ სიუჟეტიდან გიყვებით. ეკონომიკის ოლიმპიადის საერთაშორისო ფინალური რაუნდი, რომელსაც საქართველო წელს პირველად შეუერთდა, ბრატისლავაში ჩატარდა. ოლიმპიადაში 18 ქვეყნის 80-მდე გამარჯვებულმა მოსწავლემ მიიღო მონაწილეობა. საერთო ჯამში კი წელს ოლიმპიადაში 80,000-მდე მოსწავლე იყო ჩართული. ეკონომიკის ოლიმპიადის საერთაშორისო ფინალური რაუნდი, გარდა საგამოცდო ნაწილისა, მოიცავდა სფეროს ექსპერტებთან, უნივერსიტეტის წარმომადგენლებთან, ოლიმპიადის ორგანიზატორებთან და მონაწილე მოსწავლეებთან შეხვედრებს. წელს საერთაშორისო ოლიმპიადაში მონაწილე ლეობა მიიღო 18-მა ქვეყანამ. ჩვენი გუნდმა კარგად იასპარეზა. იყო ქვეყნებს შორის მეხუთე ადგილზე საშუალო შედეგით და ბავშვებსაც ჰქონდათ ერთ-ერთი მაღალი შედეგი. ტოპ 15 მოსწავლეს შორის 80-დან იყვნენ ჩვენი მოსწავლეები. გარდა ამისა, ოლიმპიადის ფარგლებში მოსწავლეებს მიეცათ შესაძლებლობა შეხვედრიდნენ სლოვაკეთის ეროვნული ბანკის წარმომადგენლებს. განიხილეთ საინტერესო ფინანსური საკითხები. მოსწავლეებმა ეროვნულ ბანკში დაათვალიერეს სლოვაკეთის ფულის ისტორიის დარბაზი. გაიცნენ ევროს ბანკნოტის შემადგენელ კომპონენტებს და დამცავ ნიშნებს. საერთო ჯამში ეს მათთვის მრავლისმომცველი და საინტერესო გამოცდილება აღმოჩნდა, რომელმაც მონაწილეებს დამატებითი ცოდნა და უნარები შესძინათ. ეს ოლიმპიადა იმით იყო საინტერესო, პირველ რიგში, რომ პირველი ოლიმპიადაა ეკონომიკის მხრივ საქართველოში. და იმის გამო რომ ისეთ გამოცდილება არ ქონდა არც ერთ მონაწილეს, დაგვჭირდა ჩვენით რაღაცების მოძიება და იმ გამოცდილების ჩვენი შექმნა, რომელსაც მე შემდეგი წლის ოლიმპიადის მონაწილეები გამოიყენებენ. გუშინ კი საქართველოს ეკონომიკური წიგნიერების ინიციატივის ორგანიზებით სწორედ ამ გამარჯვებულების დაჯილდოვება გაიმართა. დაჯილდოვების ცერემონიას რენელდ ფილერი, ეკონომიკ ფუნდამენტალ ინიციატივის დირექტორი ესწრებოდა, რომელიც აღნიშნავს, რომ მსგავს ოლიმპიადებში მონაწილეობა ქართულ ახალგაზრდებს აძლევს შესაძლებლობას, რომ უფრო მეტ წარმატებას და საერთაშორისო აღიარებას მიაღწიონ. ამ ოლიმპიადის მთავარი მნიშვნელობა საქართველოსთვის ისაა, რომ ქვეყანა მსოფლიო ეკონომიკაში სულ უფრო და უფრო ინტეგრირდეს. ეს არაჩვეულებრივი შესაძლებლობა ახალგაზრდა ქართველებისთვის, რომ მიაღწიონ წარმატებას, გაიცნონ საერთაშორისო ექსპერტები, მიიღონ გამოცდილება და დაეუფლონ ახალ უნარებს. აღსანიშნავია, რომ საქართველოში ეკონომიკის ოლიმპიადა ეკონომიკური განათლების ინსტიტუტის მოდელით და მათი მანდატის ქვეშ ტარდება, რომელსაც საქართველოს ბანკის გენერალური პარტნიორობით, საქართველოს ეკონომიკური წიგნიერების ინიციატივა, ექსკლუზიური უფლებით ახორციელებს.